ბატონო გია, უღრმეს მადლობა თქვენ ასევე, თქვენი შემოქმედებისთვის, თქვენი ცხოვრების წესისთვის და იმისთვის, რომ დღეს ჩემთან ხართ ასევე პირველად ჩვენ შოუში. აი ახ თვითფასო მეგობრებო, ბატონი გიას ნამუშევრებს ხედავ და ხედავ არა მხოლოდ აქ. თქვენი არაერთი შესანიშნავი ხანდაკებით დამშვენებულია ჩვენი ქალაქი. და არ შემელი ასევე არ აღნიშნოთ თქვენი აი ეს განსაკუთრებული სულიერი თვისებები, რომელიც ალბათ იწილა სწორედ რაგბისას უკავშირდება, იმიტომ რომ თავად რაგბი არის მართლა ჩვენი თამაში, ქართული სულის საუკეთესო თვისებების წარმომჩენი და ნამდვილი მორაგბე ხართ ჩემთვის. აი ხელოვანი და სპორტსმენი ასე ერთ ადამიანში ასე ჰარმონიულად თავსდებოდეს, როგორც ბატონი გია, იშვიათობაა და დაგახაროთ მეტი. ეთანხმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მით უმეტეს ასეთი შესანიშნავი ხალხი გძანდება ჩემთან ერთად თქვენ სტუდიაში. უპირველეს ყოვლისა ქალბატონ ნუნუს შემოქმედებით დავიწყებ. ეს უკვდავი შემოქმედება, ეს საოცარი სიმღერები, რომელიც მან აჩუქა არა მარტო თბილის, არამედ მთლიანად საქართველოს და ამიტომ ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენი საოცარი შემოქმედების. აქ კიდევ ერთი რამეა, ჩემი ბატონი მურაზი და ბატონი ჯუმბერი, ჩემი მურაზი, ჩემი ჯუმბერი. ჩვენ გვახსოვს ის თბილისი, იმ დროის თბილისი, რა ხალხი, აი რუსთაველი, რა ხალხი დადიოდა რუსთაველს. ახლა ჩემთვის მე მახლობელი პიროვნებებიდან დავიწყებ, ეს კოლია კანდელაკი, სერგო ქობულაძე, დუდა გაბაშვილი, რომელი ერთი ჩამორთვალო, მერაბ ბერძენიშვილი, ელგუჯა ამაშუკელი, გოგი ოჩიაური. ეს ის ძირფასი ხალხია, რომელიც ქმნიდა აი თბილის ნამდვილ კოლორიტს. მურაზს არაერთხელ აქ მოყოლული, თუნდაც ამ სტუდიაში, ის ისტორიები, რომელიც დაკავშირებული არის ჩემს. რა თქმა უნდა, უგოს ამბავმა მოხსნა, ესე იგი ყველანაირი რეიტინგი და ნახვების აბსოლუტური რეკორდსმენია. ორი ბატონი გიას ოჯახში განვითარდა ეს. ერთი რამე არის უდიდესი. არა, ყველაზე მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ პრაქტიკულად ჩვენ ერთმანეთს ვამდიდრებთ. ანუ ეს პროცესი დაიწყო ძალიან ადრე, დღესაც გრძელდება და იმედი მაქვს, პატარა ხანს მოგცემს ღმერთი იმის საშუალებას, კიდე ერთხელ მოვეფეროთ ერთმანეთს და კიდე ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ ხელოვნება ძალიან დასაფასებელია. ხელოვნება გადაარჩენს კაცობრიობას. ამაზეა დამყარებული ყველაფერი და მთელი ისტორია კაცობრიობის, აი სწორედ ხელოვნების ხაზზე მოყვება დღევანდელობას და იმედია აწიც ასე იქნება. ჯუმბერს რაცა გაკეთებული, მისი დამსახურება არის ძალიან დიდი. მარტო იმ პერიოდს რო გადავხედოთ, რომლის დროსაც ის იყო ერთ-ერთი წამყვანი მოცეკვავე სუხიშვილების ანსამბლის და როგორი შემართებული, აი როგორი მოხდენილი, როგორი ლამაზი, როგორი ლაღი, ეს სახე არის მთლიანად. ქართული ერის სახეა, კაცო. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა და კიდევ უდიდესი მადლობა იმ მეგობრობისთვის, იმ თანადგომისთვის, იმ კაცობისთვის. ახლა ჩემ მურაზზე და მის საოცარ შემოქმედებაზე, ახლა ეს იტალია იქნება, ინგლისი იქნება თუ ამერიკა იქნება, ყველგან დატოვა თავისი კვალი, თავისი უდიდესი შემოქმედებით. უდიდესი შემოქმედებით. მაპადია, როცა ვასაგელებ იმ პედაგოგებს, არა? სულ ყოველთვის ვამბობ, რომ ბოლოში გია. გია რო არ ყოფილიყო, მე ესეთი მოქანდაკე გურის ვარ უკვე მოქანდაკე მართლა. 60-მდე უკვე ქანდაკებმა გაკეთებული და აი გიას როცი მიეკედა. ეგიდან წამოვიდა. მადლობა გია. მადლობა გია. ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება სპორტს, ну ესეც დიდი ნაწილია ჩემი ცხოვრების, ჩემი ისტორია და საოცარი პიროვნებები გახდნენ ის პიონერები რაგბის, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს იმას, რაც დღეს ხდება. ამიტომ მათ ვეუბნები მადლობას და მე მგონი მთლიანად საქართველოს უნდა გადაუხადოს მათ მადლობა. აუცილებლად, აუცილებლად. და ის რომ დღეს ქართული რაგბი ამ სიმაღლეზეა, რა თქმა უნდა, აი მესაძებლების სამსახურებაა და მიხარიელო თქვენ ამ რიგებში თქვენს მოიაზრებით ბატონო გია. იცოცხლეთ.